რაზე გეტირება, აბა? ჩემ ძმას გამოჩანთელება მინდა. სამი ბავშვი, ანასტასია, ვიქტორი და პატარა სესილი, ხაშურში, ბნელ ნესტიან სარდაფში ცხოვრობენ. მათი ბავშვობა ეპილეფსიის, მედიკამენტებსა და გაუთავებელ სიჩუმეს შორის გადის. ბავშვების დედა თამარი დიაბეტით არის დაავადებული და ფეხზე დგომა უჭირს. მამა კი ცალი თვალით ვერ ხედავს და ძლივ შოულობს საარსებო წყაროს. ეს ბავშვები სიმდიდრეს არ ითხოვენ, მათ მხოლოდ ერთი რამ სჭირდებათ: ჯანმრთელობა, საკვები და თავზე სახურავი. ზამთარში კათი შვილიც მიპოვეს და ძვირ გადარჩეს სიკვდილს. თქვენი ყოველი შემოწირულობა შანსია, რომ მათ სინათლე, სითბო და სიცოცხლე აჩუქოთ. დაეხმარეთ ამ პატარა ანგელოზებს დღესვე. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.